ისე დღეშია ხაზარაძე და იმისი ჯგუფი. მოკლედ დაჩაგრულის და დისკრიმინირებულის პოზიციიდან მელაპარაკებიან. არაფერი დავწერე პოსტი, თქვენ გახსოვთ ალბათ. უყურებდი TV პირველს, რომელსაც ხაზარვიზია უწოდე, სადაც აკრძალული ვარ უკვე 1 წელი ხდება. ჩემი გამოჩენა და პარტიის ხსენება აკრძალულია ხალხო. როგორ შემიძლია შავთვალო მე მეგობარ ტელევიზიად, მეგობარ პოლიტიკოსად, მეგობარ საინფორმაციო საშუალებად, როგორ შეიძლება არ თქვა. ხალხი მეკითხება, სადა ხარ? არ ჩანხართ? აბა ხო არ შეაჩერეთ მუშაობა, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი, ახლა Facebook-თან არ არის გაშინაურებული და მიბმულია ტელევიზიაზე და სამწუხაროდ ითვლება, რომ TV პირველი არის ოპოზიციური ტელევიზია. ოპოზიციურია მათ რაც აინტერესებთ იმ ასპექტში. არაშიც შეთანხმდებიან ბიძინეევაშვილთან. იქ სრული მდუმარება ან ერთსულოვნება, ხო? ამაზე დავწერე პოსტი. პოსტი დავწერე იმის თაობაზე, რომ გავიხსენე ერევანში ვიყავი სარქისიანის პრემიერ-მინისტრობის დროს მართველმა პარტიამ დამპატიჯან ერთდღიანი ვიზიტი იყო ესეთი ბეზობლური ჩარბენით სარქისიანის პირველი მოადგილე ვინც იყო პარტიაში ვინც ყავდა იმ ბიჭმა ძალიან ინტელიგენტი ძალიან დადებითი პიროვნება და კაბინეტში რო ვისხედავ საუბრობდით ტელევიზია ქონდა ჩართული ეს არხია მეთქი ვიღაც კაცი გამოდიოდა და ლაპარაკობდა რა თქმა უნდა შენას არ ესწოდა ესო ნუ რო არ დაგიმალო პარტიული ტელევიზიაო ჩვენიო და არ ქვია ასე მაგრამ რეალურად პარტიული ტელევიზიაო და ეს პოსტი დავწერე რომ აი ერევანში მეთქია ესეთი ამბავი შეგვემთხვა მაგრამ ისინი ვაჟკაცები იყვნენ და აღიარებდნენ მაინც მეთქი რომ ეს პარტიული ტელევიზია გადასტურებდა განსხვავებით ხაზარაძისგან რომელიც ამას არ აღიარებს და არ წვენს თავისი წარმოშობის ფესვებს რა არის ცუდი იმაში რომ კაც სომხური წარმოშობა მე რომ სომხური წარმოშობა მქონდეს ეჭმენძინა ვერ გამომიყვანდნენ ისე ვიამეყავდი უდიდესი ერი ჩვენი ნაწილი ერთად ვარსებობთ ერთად ვითარდებოდით რახე როგორ გაიტანეს თავი პერუს პრეზიდენტის კი კარლოს ანდრეს პერესი ლიბანელი სომეხი იყო და კალიფორნიაში ისეთი ლობი აქვს კონგრესში და სენატში გაკეთებული კალიფორნიელ სომხებს რომ მათ სიტყვა კანონად გადის უკვე ვაშინგტონში და მეც არაერთხელ გამომიყენებია აი ამ ლობის გავლენები კალიფორნიელ კონგრესმენებსა და სენატორებს და თბილისში რამდენი ღირსეული სომეხი დაიბადა აგამბეგიანი პეტროსიანი ეს ამბარცუმიანი სოფლიოში აღიარებული ასტროფიზიკოსი რომელიც ამის ფოტონებს და იმას იკვლევდა გრავიტაციულ ტალღებს და ეს ჩვენი საერთო სიამაყეა რატო უნდა მალავდეთ ჩვენს წარმოშობას და ეს ქართული პოლიტიკის წესი გახდა და ვიღაცა იფიქრებს გარე რომ ჩვენ აქ დისკრიმინაციას უკეთებთ ერთმანეთს და ფაშისტები ვართ ფაშისტები ვარ და ეშინია ხალხს რომ გამოაჩინონ თავისი ეროვნება ნაცვლად იმისა რომ ჩვენ ოფიციალურად ყავდეს სომეხი მინისტრი ოსი მინისტრი აზერბაიჯანელი მინისტრი აფსუა მინისტრი აბა როგორ გინდა ერთიანი სახელმწიფო ვარ და მრავალეროვნული მოქალაქეობაზე აგებული სახელმწიფო ვარ ჩვენ და არა ნაციონალობაზე და რატო უნდა წენოდა ეხლა ხაზარაძეს ის რაც ну მისინამდე გარჩეს წინამდე რატო უნდა იყოს მაგრამ ну აი რომ მალავენ მე უკვე სკომპლექტება წინა პერიოდის თავრობებში ზეგეთ პოლიტიკოსები იყვნენ და ასეთი რეაქციები ჰქონდათ რომ ეტყოდეთ რომ რატო მალავ თქვენს რეალურ წარმოშობას მე გვიძახდნენ იმას ფაშისტებს და მე რომ მოხსნდნენ იმათ შემდგომ წერდნენ ამერიკაში საჩივრებს რომ აი მე რომ სომეხი ვარ მე რომ ებრაელი ვარ იმიტომ მოხსნესო მე რეახსენდებოდოთ ის თავისი ფესვები. აღარ მინდა ახლა გვარი დავასახელო. ზოგიერთი არ არის ცოცხალი. იგივე სამარცხვინო ღარიბაშვილი. რატო უნდა სხუნოდეს თავისი რეალური წარმოშობის აღიარება? რატო უნდა გადაეთხარა თავისი პაპის საფლავი კახეთში? იმისაც რომ გვარი გამოეცვალა და ახალი ქვა დაედგა. მთელი კახეთი ამ ანეკდოტი უთხოვება ამას. სირცხვილი არ არის. რას იფიქრებენ ჩვენი სომხები და რას იფიქრებს სოფლიო, როცა გაიგებს აი ამ სამარცხვინო ამბებს. ამ პაპუაშვილი არ ცხენია მაინც თქვას რა არის დასამალი ვინ არის რას წარმოადგენს და იქნება მის სახელით სომხურლობთან მისასვლელი კონდეს კალიფორნიაშიც და საფრანგეთში ძალიან ძლიერად არის სომხურლობა რატო მალავენ ამას საქართველოს ცუდ საქმეს აკეთებენ აი იმ ლობთან მისასვლელი გზას ვიჭერთ ყველაფერს რომ დავუნებოთ თავი გარდა იმის ხო და ამ ხაზარაძესაც ეგეცხინა რახან ეგ თქვი რომ ნუ წარმოშობის
ფესვები გავხსენე დადებითი გაგებით, რომ აი თავის გენიოს წინაპრებს არ გავსმენთ, კი რომ აღიაროს, რომ ერთპარტიული ტელევიზია. და ისეთი ამბები ატეხილი აწერინებენ ამ ტროლებს, ბოტებს კი პირადში, მომივიდა მართლა თქვით ეს სამარცხვინო. სამარცხვინო ისაა, რომ ხალხი გაძარცვა. საკუთარი ბიოგრაფიას დამალო. 5%-იანი ევროპული კრედიტების მაგივრად 1500%-იანი კრედიტები გასცე. ბიზნესები აართვა. ივანიშვილი შეეკრა. ტელევიზია გაუხსნა და მის ინტერესებს ამსახურო. მე როცა ანაკლეზე მოგივა ჩხუბი წამოხვიდე. ოპოზიციაში გადმოხვიდე. პარტია შექმნა. ტელევიზია მიისაკუთრო და ის კოლეგა ოპოზიციონერები ვინც წინახაზია და იგივე სანქცირება ვისი ბრძოლითაც დადგა და ვინც მართლა შენზე ადრე იბრძოდა იმისაც რომ ქვეყნის სამართლიანობა ყოფილიყო ისინი დაბლოკო და აკრძალვა ტელევიზიაზე აი და სირცხვილი და არა საკუთარი ფესვების გახსენება რომელსაც პოლიტიკაში აუცილებლად გაგახსენებენ ტრამპი შეჭამეს გერმანული წარმოშობის გამო იქაც ლანძღავენ ამერიკაში ვიღაცები ჰიტლერს ეძახდა ის ვენსი თავისი ვიცე-პრეზიდენტი შარშან ზაფხულში ჰიტლერს ეძახდა ტრამპს აი გერმანული წარმოშობის გამო მე შერიგდნენ დაზმაკაცებდნენ ამ პოლიტიკაში ვერ გაიგებ ფისფისთან ძინავს როდის ძინავს სოფლიო პოლიტიკის წესი ეთყობა მე რაც მეტად მოვინდომე ზნეობისა და წესიერების დაცვა პოლიტიკაში არაფერი არ მივიღე დიდი ტკივილების გარდა ხო რას ვიზავ ხო და თვითონ იმ გერმანულ სოფელში რეინვესტფალია ხო საიდანაც ტრამპები წარმოიშვენ ისეთი ლანძღოგინებაა ტრამპის ატეხილი რომ ეს არის ჩვენი სირცხვილი და მოკლედ მისი გამოშვება როგორ შეიძლება მისი არჩევა პრეზიდენტად და ესია პოლიტიკოსებს უხსენებენ აი ამ რელიგიურ ეთნიკურ წარმოშობას სექსუალურ ორიენტაციას ეს სოფლიო წესია რა თქვი ახალი კაც დაუდგეს სიუჟეტი უთხრეს რომ შენ ხარ სომეხი და მალავ შეიძლება ეს იყო ღვთისმსპირიდან გადავარდნილი სექსუალური მოძრაობა და რამიშვილის ტელევიზია მაგრამ იგრანაც შეიძლება თქვა რაღაცა სიმართლე გაიგო როცა მათ ინტერესებშია ხო ეს ისედაც ვიცით ყველა ვიცნობთ ერთმანეთს ხო ყველა ვიცნობთ ერთმანეთს თბილისში საქართველოში პატარა ვარ ძალიან იმისათვის რომ ერთმანეთს არ ვიცნობთ ხო და სამარცხვინოა აი ეს არის სამარცხვინო რასაც აკეთებს ხაზარაძე რომ გბლოკავს და სატელევიზიო სივრციდან გაფრთხილდა და მართლაც საოცარი ამბავია სოფლიო პოლიტიკაში არ სად მოხდა კიდე რომ ბანკირი შემოჭრილი იყოს ბანკირები არა ბანკირები სადაც არიან შემოჭრილი ივანიშვილი გილაურებს ეს ბანკირები რა თქმა უნდა მაგრამ ბანკირს განედევნოს რეალური ოპოზიცია სატელევიზიო სივრციდან რა თქმა უნდა პოლიტიკიდან დღეს გავგდევნის მაგას ვაჩვენებთ მაგრამ სატელევიზიო სივრციდან განედევნოს ბანკირს სამარცხვინო და სამწუხარო და როგორ შეიძლება ამის შემდეგ დავიჯერო რომ ისინი ებრძვიან ივანიშვილს ვინც ებრძვის პოლიტიკაში ჩვენი გაძლიერება უნდა აწყობდეს იმიტომ რომ ჩვენ დარტყმებს აქვს დამაჯერებლობა იმიტომ რომ სანქციების პირამიდა ჩვენ ავაშენებთ იმიტომ რომ ჩვენ გვისმენს ვაშინგტონი ჩვენ გვისმენს ლონდონი ბრიუსელი ნაკლებად ახლა იქ არ აქვს კონტაქტები მაგრამ ლონდონი და ვაშინგტონი ქმნის ამინდს ხო მათ შორის სასანქციოს ბრიუსელში ევროკავშირში ჩვენ გვისმენს ხალხი და ჩვენ სიტყვას აქვს დამაჯერებლობა ხალხმა შეიძლება არ მოვიდეს და არ მოიკლას თავი ხმის მიცემით დეპრესიის გამო თუ რა ვიცი აი მის გამო რომ მოიწყიდეს ან იმის გამო რომ შეეშინდა მაგრამ ჯერა ხალხი ჩვენი და ჩვენ ფაქტორს რო არ გამოიყენებ ივანიშვილის წინამდე ბრძოლაში რეჟიმის მოცილების დასაჩქარებლად და უფრო მეტის სატელევიზიო ბლოკს დავადებ მე ვერ დავიჯერებ რომ შენ ხარ ოპოზიციონერი და შენ უნდა რეჟიმის შეცვლა და ალბათ ვერცხვარანი ვერ დაიჯერებს რეალურად მოასწორნო ხო, აი ეს ამასთან დაკავშირებით სტადიონზე სამარცხვინო ამბავი მოხდა. მე რაც შეგნებული ცხოვრება გავიარე, სულ ერევნის არარატის და თბილისის დინამოს შეხვედრები იყო დღისასრიგში, ჯერ კიდევ იმ ძველი პერიოდიდან. მთელი ერევანი არ ჩამოდიოდა, მთელი თბილისი იქ ჩადიოდა, იყო ამაზე აზარტი, დაპირისპირება ინტელექტუალური. საანეკდოტო დაპირისპირებაც იყო. აი ესეთი გროტესკული უმორისტულიც. მაგრამ საბოლოოდ სიყვარულიც თავდებოდა ყველა მატჩი, ყველა შეხვედრა. ის რაც მოხდა ახლა, აი სტადიონზე, თბილისში, ეს არის სირცხვილი და ეს არის ჩვენი სირცხვილი. ჩვენი სირცხვილია, რაც იქ მოხდა. ჩვენ დავაკელით თუნდაც იმ ახალგაზრდების აღზრდას და არა უხსენით, რომ ძმებს შორის ხდება, მოგებაც ხდება, წაგებაც ხდება, ისინი ძმებად რჩებიან. ეს ვერ აუხსენით იმ ბავშვებს. ეს რო კარგად აგვეხსნა და მათ სოდნოდათ სად იმყოფებოდნენ და
ეს მატჩი რას წარმოადგენდა და ქართველი და სომეხი ხალხების ზმობა რას წარმოადგენდა ასასრულოვანი კიდევ, ხო? ეს ამბები სამწუხარო არ მოხდებოდა. წააგო გუნდმა 6-1, ხო თუ რაღაცა. მაგ დროს შეიძლება შეიგინოს კიდევაც იმ გულშემატკივარმა. ყველა გულშემატკივარ ვართ, ხო, რაღაც სხვადასხვა რანგით. და ამაზე რეაქციაც არ უნდა გააკეთო. რეაქციაც არ უნდა გააკეთო. ინტომეტეს თუ ხალხი ჩამოვიდა სტუმრად და რა მოგონებებს აიღებდნენ, რას იფიქრებენ ჩვენს. რა ვიცი, იქ ერთ მომიტინგეზე 3 პოლიციელია და 4 სპეცრაზმელი მიჩენილი. და საერთოდ გაცილილი იყო სტადიონი სამართალდამცავი თანამშრომლებისაგან, ვისაც უნდა წესრიგზე ეზრუნო. არავინ არ იყო რომ შევხედე სტადიონს, იყო ცარიელი და რაღაცა ეჭვი მიჩნდება რომ სპეციალურად იყო პროვოკაცია მოწყობილი რომ იქიდან რაღაც აგორებული იყო და მთელი ყურადღება მსოფლიოსი და საზოგადოების გადასული იყო ამ აგორებულზე, რომელთან დაგვიფაროს რაღაც შეტაკება, კონფლიქტი, რაღაც ამის გაგრძელება და რუსთაველის პროცესი ჩამქრალიყო. არ არის გამორიცხული რომ ეს დაგეგმა პუტინმა და ივანიშვილმა ერთად როგორც შევიათ ბელორუსის კგბ-ს მეშვეობით. თქვენ კარგად იცით რომ ბელორუსის კგბ-სთან ოფიციალური ხელშეკრულება სუსის გაფორმებული თანამშრომლობაზე, ინფორმაციების ურთიერთგაცვლაზე და ამასთანავე უყურებთ ტელევიზორში მთელი ჩვენი ბიჭების, ვინც უკრაინაში იბრძვის მონაცემები რუსებს აქვთ. ზუსტად პირადობის მოწმობა, ოჯახი, საცხოვრებელი ადგილი, ყველაფერი ნებისმიერ დროს შეიძლება დრონი შეუშვან იქ დაპროგრამებული. ვინ გადასცეს? გადასცეს ჩვენმა კი არა. მტრის სუსმა. ეს მტრის სუსია ეს რასაც ხედავთ ვაჟა-ფშაველას პროსპექტზე, იმ სიგრძე შენობაში CEREUS უარ აქვს მაგხელა შენობა ამერიკაში, რომელიც მთელ სოფლიოს და კოსმოსს აკონტროლებს. ეს არის საარჩევნო კომისიაც და ეს არის CECAT და ეს არის კადრების შესარჩევის სამჭედლოს და ეს სუსშია ივანიშვილის კრიმინალური და პუტინის ექსპანსიონისტური მიზნების განმახორციელებელი ცენტრი. ეს უნდა დაიხუროს, საერთოდ არ ჭირდება უშიშროების სამსახური, ისეთ პატარა მაპატიეთ ერთ მოშარდო აქვს ქვეყანას, როგორიც ჩვენ ვართ. იმპერიებს ჭირდება უშიშროების სამსახური. დიდ იმპერიებს, თელ სოფლიოს რო აკონტროლებენ. ჩვენ არ ჭირდება ეს კონტრდაზვერვა, დაზვერვა, უშიშროება, საშიშროება, კუდი, სუსი, რა ჯანდაბად გვინდა ასეულობით მილიონი მიდის. ხათუნა სომხობა იმიტომ ხსვენეთ რომ გვარები ფულის აკეთებლად თავად გადაკეთებული ქართულად მოსხდებიან თანამდებობაზე და მილიონები ხდებიან როგორც ივანიშვილი ხო მეგობრებო ჩვენ უნდა ვამოყობდეთ რომ საამაყო ერის მეზობლები მეგობრები ვართ თანამოქალაქეები ვართ სომხობა საამაყო მოვლენა და თბილისი სომხების აშენებულია რუსთაველის თეატრი, მელიქიანის სახლი, მთელი რუსთაველის პროსპექტი უდიდესმა სომეხმა თბილისელმა მეცენატებმა ააშენეს. სხვა ჩვენს აფრიკაში არ ქონდა სომხეთთან არ ცხოვრობდნენ, რა ქვია, თბილისელი სომხები იყვნენ და მე გადასახლდნენ პარიზში ცხოვრობდნენ, მათი შთამომავლები ძალიან ბევრი დღესაც ცოცხალია და აი იმ ხალხის გვარები უნდა გამოკრული იყოს ამ შენობებზე, რომ მან ააშენა მან აღაშენა, დაამშვენა თბილისი, რომელიც მარტო ქართველთა დედაქალაქი არ არის, კავკასიის ხალხთა დედაქალაქია. ჩვენ სამწუხაროდ აი ამ კრიმინალებმა დაგვაკარგიეს ლიდერის ფუნქცია რეგიონში, თორემ ვის ახსოვდა ბაქო და ერევანი და ის მახაჩკალი. თბილისია კავკასიის ცენტრად აღიარებული და კავკასიელი ხალხების დედაქალაქია და აღმაშენებელმა იმიტომ ილაშქრა თბილისზე და იმიტომ დაამხო ის ამირა არაბი და იმიტომ თორე ქუთაისს ვერ გამოცხადებდა საქართველოს დედაქალაქად. ამ ცხადას ვერ დაუბრუნებდა იგივე სტატუსს. აქ სხვა რამე იყო, კავკასიური ერთიანობა იყო ჩადებული. როგორ შეიძლება სამართლმორწმუნოდ იქცეს აზერბაიჯანელობა, სომხობა, ქურთობა, ლეკობა, ინგუშობა, ჩეჩნობა საქართველოში და თბილისში ვიმოვები, რომელიც კავკასიის დედაქალაქია. და ამაზე სამართლმორწმუნოები ამებს აკეთებენ. და მე კიდევ ვეტყვი სიმართლეს და ვიღაცას რაღაცას წამოწდება, აქეთ გდებენ ბრალს იმაში, ფობიებში და რაღაცა რასობრივ დისკრიმინაციებში.